არსებობს რაღაცეები, რასაც ღმერთი გვაჩვენებს ჩვენ წყაროსავით მოდის სულიწმინდის მიერ შენზე შრომა და რაღაც შემეცნების მდგომარეობამდე მიყევ ხარ რომ საკითხი იმ თვალით დაინახო და იმ თვალით აღიქვა როგორც ღმერთის სული გვასწავლის ჩვენ უნდა შეგვეძლოს მაძიებლური სულით დავდოთ დასკვნები და თუ დავდე ეს დასკვნა და მივხვდი რომ ეს ასეა გავიაზრე შევიმეცნე ჩაუწვდი რომ ეს ასეა მაშინ ის არ უნდა დარჩეს მხოლოდ შიგნით ის გარეთ უნდა გამოვიდეს მერე ანუ პრაქტიკას უნდა დაეტყოს ჩემი ცხოვრების აზრი ჩემი ღმერთი იმიტომ არ მახვედრებს რომ ეს ჩემ შინაგან სამყაროში საიდუმლოდ დარჩეს ადამიანს სუმეუბნევიან ხოლმე რუსულ სიტყვებს რატო ხმარობ მაგრამ პახოტკაზე ეტყობა აქვს თუ არა შემეცნების ზრდა მის სუნთქვებს ეტყობა ზოგი როგორ სუნთქვებს ჩანს რომ ამ ადამიანში ღმერთს არ უშრომია იმიტომ რომ ის დაჭრილია განადგურებულია ცხოვრების მიერ გათელილი თუ რა ვიცი 1000 სიმძიმე და ტვირთი აქვს მაგრამ ქრისტემ თქვა მოდით ჩემთან ყველა ტვირთმძიმენო და მაშრონო ჩვენ ცხოვრებამ დაგვატყო დაღი ცოდვილი ცხოვრების წესმა აგვრია დაგვრია საკუთარი თავი მართალი გვეგონა და სხვაზე გაბოროტებული თვითონ ვინადგურებდით თავს მაგრამ მოვიდა უფალი და გვითხრა მოდით ჩემთან მათეს მე-11 თავი 28 მუხლები 31 რომ მოდით ჩემთან ყველა ტვირთმძიმენო და მაშრონო მას არ ვთქვა წადით რომელიმე ეკლესიაში და ბერას გავაკეთებო ერთსაბა ჩემგან ისწავლეთო ერთი რაღაც მე დამაკვირდით და რა უნდა ვისწავლოთ რომ მე მშვიდი და გულით თავმდაბალი ვარ მორწმუნეს რო ამბობ რომ გავიმეორებ ამ სიტყვას რა უყო ახლა იწერენ კიდევაც მაგრამ პახოტკაზე ეთყობა პახოტკა არის სიარული მოქმედება მისი მიხრა მოხრა ეთყობა მასში ღმერთს ნამუშევარი აქვს თუ არა და ამ ადამიანს ღმერთთან აქვს თუ არა ზიარება და უსწავლია თუ არა ღმერთის გარემე ქრისტემ თქვა ისწავლეთ ჩემგან ჩემზე კი არა ქრისტეზე დღეს მთელი მსოფლიო ლაპარაკობს მაგრამ მისგან არავინ არაფერს არ სწავლობს მაგრამ მხოლოდ მოწაფეები ვინც დაემოწაფნენ ქრისტეს სწავლობენ უფლისგან და ისე სწავლობენ რომ შიგნით ხო იციან და გარეთაც აპრაქტიკებენ ცხოვრებაში ქრისტიანობა არის გაგება იმისა, რასაც უფალი გვეუბნება, იმის დანახვა თქვათ, რა დავაშავე ადამიანში, როგორი ვარ ადამიანში, ამიხილა უფალმა თვალები, თვალი ამიხილა ღმერთო გალოთ, ამიხილა თვალი დავინახე, რა ცუდია ის ცოდვილი ცხოვრების წესი, რომელიც ადამიანში ქონდა და გვაჩვენებს მოძღვრებით ისწავლებთ რა კარგია ეს. და როცა პიროვნება იმ ცუდსაც ხედავს და კარგსაც და კარგის არჩევანს აკეთებს და მადლობას ეუბნება ღმერთს, ცუდის დაანახვა და კარგიც და კარგისკენ ღმერთი სულიწმინდით ეხმარება წავიდეს იქით. როცა თვითონვე დგავს აი ამ ნაბიჯებს და თვითონ ასწავლის საკუთარ თავს რომ ეს ასე იყოს, მის ცხოვრებაში ჩანს. მე ვამჩნევ ყველა ადამიანს ვის ცხოვრებაშიც ღმერთის ხელი არის ნამოქმედარი და ვის ხელსაც დაქვემდებარებიან ადამიანები. და პიროვნება რომ ჩამოყალიბდეს არსებობს რაღაცა ელემენტარული კრიტერიუმები რომ მასში უნდა იქნეს ამოსახული. ეს არ არის სტაჟი ეკლესიაში სიარულის. ეს არის პიროვნება მე მშვიდი ქრისტემ თქვა და გულით თავმდაბალი ვარ და მე მომბაძეთ. კორინთელთა წერილში პავლე მოციქულს მომბაძეთ მე როგორც მე ქრისტეს. პირველ კორინთელთა 11-ის 1-ია თუ არ ვცდები. მომბაძეთ მე როგორც მე ქრისტეს. და ჩვენ როცა ვიწყებთ მუშაობას საკუთარ თავზე, რაში უნდა მივბაძო ქრისტეს, ის მშვიდი და გულით თავმდაბალი იყო. ცხოვრება ისე ღელავს, რომ
ყველაფერი უნდა ჩემ ცხოვრებაში აღელოს და აღელოს და როგორმე ეს ვერ შევიძინო. როგორმე ვერ ვიყო მშვიდი და გულით თავმდაბალი. არ გავხდე კეთილი, როგორც ქრისტე იყო კეთილი. და როცა ჩემ ცხოვრებაში ეს ელემენტები ვერ დავიგროვე, ვერ დამშვიდდი. თავი ვერ დავიმდაბლე. კეთილშობილი ვერ გავხდი, რომ ჩემს გულში მარტო სიკეთის კეთების სურვილი იყოს. პირველი კაცობრიობის დაღუპვის მიზეზიც რა იყო? რატო დაღუპა ღმერთმა პირველი კაცობრიობა? ბევრი ამბობს, ანგელოზებთან შედიოდნენ კავშირში, ანგელოზები ქალბატონ გოგოებთან, ადამიანის ძეებთან შედიოდნენ კავშირში და ბუმბერაზები იბადებოდნენ და სხვა რასა იბადებოდა. ბიბლია ამაზე არ ლაპარაკობს, არაფერს. ერთ რაღაცას ამბობს ბიბლია. მუდამ ჟამს ბოროტი იყო მათი გულის ფიქრებია. მუდამ ჟამს. შეიძლება ადამიანი სულ იმაზე ფიქრობდა, ვის რა დაუშავდა, ვის რა გაუპუჭო. სულ კაბელებს აკაწკაწებდა და სულ ვიღაც იქშურდეს და სულ რაღაცა ჩასაფრებული პოზიცია. ეს ხო შენგან ადგურებს და ღმერთო ისედაც მკვდრები არიან და მკვდრებს აღარ ჭირდებათ არაფერი და დაიმარხნენ და ამოიხოცნენ იმ წყალში, რომელშიც ისინი განადგურდნენ. მუდამ ჟამს შეიძლება სუცუდზე ფიქრობდა და შენ შინაგან სამყაროს ანადგურებდე. ჩვენ როცა ქრისტიანობას ვირჩევთ ეს ნიშნავს, მე ქრისტეს მივყვები. ქრისტე იყო საუკეთესო ნიმუში და მაგალითი კაცობრიობის და არა მარტო კაცობრიობისთვის. სამყაროში მისი სიდიადე ანგელოზებიც კი გალობენ, რომ მინდა არს და დიდებულია და 100 და 24 უხუცესი მის წინაშე თა ქეთს იხრის და თაყვანს სცემს და ასე შემდეგ. დღეს მე მინდა ერთ თვისებაზე ვილაპარაკო, რასაც მე ღმერთი მიმახვილებდა ყურადღებას და ვფიქრობ, რომ ყველა მორწმუნისათვის ეს რა კი ზოგჯერ ვეუბნე ღმერთს, ჩემია თუ ეკლესიაში გინდა რომ ამის შესახებ ვილაპარაკო და გინდა რომ მოუწოდო მრევლს ეკლესიას თვითონს რომ ჩვენ ამ მიმართულებით განვითარდეთ. ქადაგება ეს არ არის უბრალოდ სიტყვა. ქადაგება ეს არის ნათქვამი სიტყვა კათედრიდან, რომელიც ბუნებას შეეხება, ხასიათებს შეეხება, ცხოვრების წესს შეეხება. მე ეს ცხოვრების წესი პრაქტიკაში გამოვლინდება და პრაქტიკაში ადამიანებზეც ახდენს გავლენას და ახდენს გავლენას ეკონომიკაზეც, ახდენს გავლენას ბევრ რაღაცაზე, ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ქვეყნის კეთილდღეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი ადგილი მინდა წავიკითხო, ეს არის ტიმოთეს მიმართ პავლე მოციქულის რჩევა დარიგება თუ როგორი დიდი რაღაცა შეძლო ადამიანმა რომ შეეძინა. ჩვენ როცა რაღაცას ვიძენთ, ნებისმიერ რაღაცას, თუ ის გვჭირდება, თუ ის ნიშნულოვანია ჩვენი ცხოვრების ზოგჯერ გაზარმაცებისთვის, იმიტომ რომ დღეს ესეთი რაღაცებია, პნოფკას დააწვევი, აღარ ჭირდება. სარაცხის მანქანა თვითონ გარეცხავს, ჭურჭელსაც და იმასაც. ეხლა კორეაში რო ვიყავით, პირველად ვნახე საუთაო ოღონ მაცივარს გავდა. მაცივარია, ჩვეულებრივ, რო გავაღეთე მაცივარია და ვეშოლკა კიდია იქ. ვიძახი, მაცივარში ვეშოლკარას ჩამოუყიდიათ და შიგნით ჩამოკიდებ, რასაც გინდა, როგორც ქიმწმენდასაც უკეთებს და აუთავებს კიდეც. მე არ ვიცი, ახლა სახლებში გაქვთ ვისა აქვს ესეთი? გაქვთ არა? მაგრამ საქართველოში იქნება შემოსული დარწმუნებული არ ახლა რა ხან უკვე შემოვიდა, იქნება. უბრალოდ ჩემი შარვა კოსტუმი, აქედან რომ ჩავტენე და ისე წავიღე, ხო, ჩამოვკიდეთ, გამოიღე. ის არის დეზინფიქცირებული, მთლიანად ქიმწმენდა გაკეთებული და გაუთავებულ გაწყებ მარტო ჩაიც ღმერთო საით მიეკანება ეს თვითსოფერი ყველაფერი შევიძინეთ. მე მახსოვს რომ მდინარეზე რო რეცხავდე სარეცხს დღეს ეს ლამპის შუქზე რო სწავლობდნენ ფეხით რო დადე ვიღარ დადის ფეხით დღეს ორნაბიჯზე რო უთხრა ტაქსი სად არის ტრანსპორტი სად არის და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი რაზეც ბიბლია მიანიშნებს, კარგია, ცუდი არ არის, როცა ადამიანს ნივთები აქვს, ცხოვრების პროგრესი მიდის. ჩვენ მახსოვს რომ
დედაჩემს და ჩემ მშობლებს მოსკოვში რომ უნდა და თომსკში რომ უნდა და თელაპარაკად დროებში ცდებოდნენ ხოლმე 3 საათი არის განსხვავება ომსკი და ასეთი ის იყო დოვასტრებოვანი გაუგზავნიდნენ დეპეშას ეს ამ საათზე მოდი 12 საათზე ვიყოთ ორივე კაბინეტში ომსკშიც და აქაც 12 საათზე მივიდოდნენ და 12 საათი იმათ ვერ გაიგეს ჩვენი დროით თუ იმათი დროით აცდებოდნენ მთელი დღე იდგნენ ფოსტაში და ვერ რეკავდნენ და რისი თქმა უნდა ბოლოს მოდიდნენ ვერ ვილაპარაკეთ დღეს და ზოგჯერ 1 2 3 4 დღეულიათ რომ როგორმე დალაპარაკებოდნენ ომსკში მაგრამ დღეს ალო ერთი ტელეფონის ნომერი და ოპდა პირდაპირ ლაპარაკობ სოფლიოს ნებისმიერ ადგილზე ვაუ ეს რა მოიგონეს ღმერთო სოფლიოს ნებისმიერ ადგილზე თან უყურებ ხედავს ბათუმელი ჩვენი ძმა რო არის მირიანი აქ სიტყვით გამოვიდა ერთხელ ჩართავს ხოლმე ამერიკაში რომ მოძრაობს მანქანით მეც მანქანით მოძრავთ ერთმანეთს ველაპარაკებით მანქანით ვაუ ღმერთო ეს რა მორებია მოგონილი მე მახსოვს რატო გიყვებით ახლა ამას მე მახსოვს სოფლიდან მოყავდი ხომ მამა ჩემის ძმაკაც თბილისში რო სწავლობდი და მასკვიჩით მოვდიოდით ხოლმე და მიხარო და ფანჯრის გვერდით მიყვარდა ჭდომა და მასკვიჩით რომ მოვდიოდი და უყურებ ეხლა სიტყვა მასკვიჩი არც კი იციან ბევრმა ახალშობილმა დაბადებულებმა რა არის მასკვიჩი რას ნიშნავს მაგრამ ჩვენ იმ დროს ის გვიხაროდა რაც ქონდა დღეს მისმენთ ყურადღებით ეს არის გამაფრთხილებელი ღმერთის სიტყვა ჩვენს მიმართ რომ როცა ყველაფერი იზრდება და მრავლდება ტელეფონი თავისუფლად შეგიძლია უბრალოდ გადაჭრა ჯურჯრის სარეცხის მაქე ჩალკო თითო რეცხავს სარეცხს სინათლეებია ზოგჯერ ხელის დადებაც კი ეზაროთ თვითონ აინთოს რომ შეხვალ რაღა უნდა მიხვიდე და რომ გახვალ თვითონ გამოირთოს ხალხმა უკვე ასეთი რაღაცები გააკეთეს აღარ არის ლაპარაკი ცივი და ცხელი წყალი და პირობები და შექმნილი მაგრამ ერთი რაღაც არის ყველაფრის მქონეთ ღმერთი ამ ხელს თქვენ მთავარი არ შეგიძენიათ ღვთისმოსაობა და კმაყოფილება ხალხი დღეს დრტვინავს ისევ აი ამ რბილსკამებზე ზიხართ შვენიერი პირობები გაიხედავ ნაძვის ხეს რო უყურე ფიქრობ ღმერთო მეც მინდა ესეთი რომ მქონდეს რა კარგია როცა ნატურა გაქროაცა ღმერთის სახლშია რომ შენ სახლშიც იყოს მაგრამ როცა ყველა პირობებს უყურებ გათბობა პირობები ღმერთს უნდა ჩვენ ცხოვრებაში ერთი მთავარი რაღაც დაინახოს შიგნით და არა გარეთ მოწესრიგებული რაღაცეები. რა არის ეს? ღვთისმოსაობა და კმაყოფილება. პავლე მოციქულმა დიადი შენაძენი. დღევანდელი ჩემი საუბრის მთავარი აზრი გააქვს ეს თუ არა? იცი რა მობილური მაქვს, იცი რა მანქანა, იცი რა პირობები მაქვს, იცი რა როგორი ეკლესია გვაქვს, მაგრამ შენ რო გიყურებ ყველაფერზე ადამიანი დადის რაღაცა უჟმური სახით უკმაყოფილო უმადური ბიბლია ამბობს რომ დრტვინვა წუწუნი უმადურობა უნდა მოშორდესო თქვენგან ყველა იმ უარგის საქციელებთან ერთად რაც კი ადამიანის ცხოვრებაში მოსულა ნახეთ კიდე ერთხელ წავიკითხავ და მორწმუნოს როცა დაელაპარაკებ მიხვდები ის შეიძლება უქონელი იყოს მაგრამ მქონე უქონელი იმ დღევანდელი დოზითა და დონით რომ ადამიანები საზღურავენ რომ ვის მეტი აქვს და ვის ნაკლები მაგრამ მას აქვს მთავარი ის მშვიდი და გულით თავმდაბალია ის დიადი შენაძენით შეძენილი აქვს რა არის დიადი შენაძენი ღვთისმოსავე ბუნება გაიხედა და პიროვნება არის ჩასაყლაპი რო იტყვიან ბუნება ისეთი განუვითარდა ჩამოუყალიბდე აი ღვთისმოსავე ბუნება ნიშნავს რომ მასში ყველა კეთილი თვისება ყველა დადებითი მუხტი ყველაფერი არის მასში და არა ესე სულ რაღაცა ნიდაუოლნი უჟმური სახე ყველა რაღაც ყველაფერი ცუდად არის ომადური ვარ შვილების ომადური ვარ მშობლების ომადური ვარ მეგობრების ომადური ვარ ეკლესიის და სინამდვილეში პრობლემა მეგობრებში კი არ არის
მეზობლებში კი არ არის, ოჯახის წევრებში კი არ არის, მე რო ვერ შევიძინე. მთავარი, აი ეს ღამაკლია, აი ამას რო შეიძენ, ის ნივთი გექნება, მაგრამ თუ მთავარი რაღაცა არ შეიძინე ცხოვრებაში, რომ ბუნებით იყო ღვთისმოსავი და კმაყოფილი. საუბარშიც დღეს ადამიანები ფიქრობენ და ალბათ ასეთი რაღაცა ჩამოყალიბდა, რომ ვინც უფრო წინ წაიწევს, ის უფრო მაგარია. აი ვისაც უფრო დიდი სახლი აქვს, ვისაც უფრო მაგარი რაღაც ნივთები აქვს და რაღაცა ბიბლია ამბობს, ეს არ არის დიადი შენაძენი. ეს არის ამაო შენაძენი. რა თქმა უნდა, რაღაცა სიკეთი აქვს იმას, რაღაცა სარგებლობა აქვს ამას, მაგრამ დიადი შენაძენი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დიადი შენაძენია. როცა დადიხარ და გარედან არაფერი არ გჭირდება, შიგნით ბედნიერი ხარ. შინაგანი შენ თავარი შეიძინე. აი ამაშია საიდუმლოება, რომ შეიძლება გარეთ მე არ მაქვს ყველაფერი, რაც სხვებს აქვთ, მაგრამ მე შიგნით მაქვს თავარი, იმიტომ რომ ქრისტიანობა ლაპარაკობს იმაზე, რომ გარეთ რო შეიძენ, მაშინ გაბედნიერდები და მაშინ იქნები ავსებული სულიწმინდითაც და შეიძლება ადამიანს კონდეს უამრავი სირთულე. მაგრამ რაც უფრო დიდი სირთულეები გაქვს და ღვთისმოსაობა და კმაყოფილება თან შიგნით შეძენილი გაქვს, დენი გარტყავს ბუნება ისე მოქმედებს და გავსებს და გაძლიერებს, იმიტომ რომ შენ ის მთავარი რაღაცა, რაც ღმერთს უნდა რომ ნახოს შენში, დაინახა რომ არის. და მასთან ერთად ღმერთიანოს ყველაფერს გვაჩუქებს, თუკი ჩვენ ცხოვრებაში ხედავს, რომ მივიღეთ ეს და ამაში ვრჩებით, ღმერთ შეუძლია რომ ყველაფერი გახსნას და ყველაფერს გვაზიაროს, რაც კი შეიძლება რომ კურთხევად გადაიქცეს ჩვენთვის, მაგრამ მოდით წავიკითხავ ამ ადგილს. მაგრამ დიადი შენაძენია ღვთისმოსაობა და კმაყოფილება. ვინაიდან არაფერი მოგვიტანია წუთისოფლად და ცხადია რომ ვერც ვერაფერს წავიღებთ მისგან. რატომ? იმიტომ რომ ნივთებზე აქ ლაპარაკი წაღებით ვერაფერს ვერ წაიღებ, მაგრამ ღვთისმოსაობას თან გაიყოლებ. და ის კმაყოფილებაც და შინაგანი მდგომარეობაც ადამიანს ექნება თან. იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ამას არ იძენს და ამით არ არის, აი მაგალითად ღვთისმოსავი არა ვარ. ეს იმას ნიშნავს, რომ მე თუ ღვთისმოსავი, რო წარმოიდგინოს ადამიანი ღვთიური ბუნებით შემოსილი პიროვნება. ღვთისმოსავი თუ არა ვარ, აქეთ-იქით ვიღაცებს ტკენ აუცილებლად. ოდნავ აი გამარჯვებაშიც კი თუ წარბის ახრაშიც მე შემიძლია ვიღაცას ვატკინავ. სიტყვას თუ გეტყვი, დაგამძიმებს. სულ რომ მე ლამაზად გითხრა, მაინც დაგამძიმებ, იმიტომ რომ ჩემგან არ გამოდის დადებით. რა აქვს კარგი ღვთისმოსაობას და კმაყოფილებას? იცით რომ ჩემ შვილებს მოუწიათ წასვლა ქვეყნიდან და ცდილობენ რომ თავიანთი გზა გაიგულიონ ინგლისში. იქ გაჩერდნენ რაღაც დროის მანძილზე ამ პროცესებიდან გამომდინარე და ლუკა მეუბნება. ლუკა გადაიყვანეს მანჩესტერში. 700 კილომეტრით არიან ერთმეორესგან დაცილებული. ეს რაღაც მეუბნა, რომ მოდიხარ ქუჩაში, თუ ვინმე დაგინახა მოღუშული. უზრდელობა არ არის, გაგაჩერებს და გეტყვის. დღეს ცუდი დღე ხო არ გქონდა? რით დაგეხმარო? და თუ შენ კარგი დღე გქონდა და თუ არაფერი დახმარება არ გინდა, მაშინ ჩემზე ცუდ გავლენას მოახდენ. შენი უჟმური სახით. აი ეს რომ მოდიხარ ქუჩაში, გაგაჩერებს, ყველა გაგაჩერებს, ყველა და ცუდი დღე ხომ არ გქონდა და რით შემიძლია რომ დაგეხმარო? გადარეული ვარო, ყველა ლაპარაკობს ბავშვური ენით. უნდა რომ მადლე მიანიჭოს, როგორც წერილი ამბობს, მსმენელს. ისე გელაპარაკებ, რომ შენთვის ის კურთხევა იყოს. პავლე მოციქული იმიტომ მოგვიწოდებს, რომ ღვთისმოსაობა თუ არის შენში, მარტო შენში კი არ არის, ჩემთანაც მოვა ის. შენ გამარჯვებაში და შენს ელემენტარულ გამოსაუბრებაში. იმიტომ რომ ჩემზეც იმოქმედებს, ჩემზე რო იმოქმედებს, ჩემგანაც იმოქმედებს, მე კიდე წარმოგიდგენია ერთს აქვს და სადამდე გადადის ის. ერთ ადამიანშია და ერთ იმოქმედა სხვაზეც ის შენ რო დადებით მუხტს მომანიჭებ მე უფრო ნაკლებად დავჭრი სხვას მე და თუ 5-მა მომანიჭა და 10-მა ასეთი დადებითი მუხტი
მაშინ მე კარგად დავიმუხტები ეკლესიაში ვიქნები თუ მორწმუნეების გარემოცვაში ზოგჯერ პიროვნებას შეუძლია არაღვთისმოსავი ბუნების მატარებელ ადამიანს მესეჯი მოგწეროს და გაკანკალოს. ქონია მომენტი პიროვნება მესეჯს მწერს და აი შინაგანი განცდები მაქვს საშინელი, იმიტომ რომ იქ ისეთი არაღვთისმოსავი ბუნება ჩანს, რომ გავლენას ტელეფონის სიშორიდან ახდენს. და წინასწარ იცი რომ მას შეუძლია აი ამით შორს არის ვერ ხედავ არ ველაპარაკება როგორ შეუძლია აი ამ მწარე ბუნებას მესეჯის რაღაცებით ვიღაცაზე იქონიოს გავლენა. შეუძლია. იმიტომ რომ ეს არ არის ხილული, მაგრამ რეალურია. რეალური. ასევე შეუძლია პირიქით იმოქმედოს. პიროვნება შეუძლია აიღოს და მესეჯი ღვთისმოსავი ბუნებიდან გამოსული. უბრალოდ აი ელემენტარული აი უმნიშვნელო სიტყვებიც კი როგორც მალამო ისე ეფინებოდეს იმ ურთიერთობას რომელშიც პიროვნებები არის. ამიტომ რა დიდი მნიშვნელობა აქვს ღვთისმოსაობა და კმაყოფილება. როცა ღვთისმოსავი ხარ შენ ფიზიკურადაც ჯანმრთელი იქნები და ფსიქოლოგიურადაც. დღეს ფსიქოლოგები ჭირდება, ფსიქოლოგი იყავი ღვთისმოსავი. იყავი თავმდაბალი, იყავი მშვიდი, იყავი ისწავლე, ქრისტემ თქვა ისწავლეთ ჩემგან მე მშვიდი და გული თავმდაბალი. ქრისტეს თუ მევყვებით, ფსიქოლოგი რაში უნდა მჭირდებოდეს მე? როცა სულიწმინდა მასწავლის მე, მაგრამ ფსიქიკურადაც ვეღარ არიან ადამიანები, როცა უფლისაგან არ სწავლობენ. და მე რა თქმა უნდა ირგვლივ სულ სხვები არიან დამნაშავენი. სულ კმაყოფილობა როგორ უნდა იყოს ჩემ ცხოვრებაში. ეს ვარსკვლავი ისე არ კიდია. ის რაღაცა ასე არ არის. ჩემი შვილები იქ არ ოჯახში არ ვარ კმაყოფილი, სამსახურში არ ვარ კმაყოფილი. და ადამიანს აწვალებს თავისი შინაგანი სიღარიბე და გონია რომ გარეთ არის ცუდად სიტუაციები. გარეთ ისედაც არის. არის არ არის ეს ამას არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა იმას აქვს რა არის შიგნით. თუ შიგნით არის კმაყოფილება ადამიანები ჯვრით ხელში ტანჯვითაც კმაყოფილები არიან. რა ღმერთო მოციქულები რო სცემეს და ბუნება სწორი იყო რა შვებოდნენ ილანძღებოდნენ რაღაცა თავიანთ ბოროტ გულის ამონაღებს ანთხევდნენ მათზე არა უხაროდათო რომ შენი ტანჯვების ზიარი გაგვხატენ. მისმინეთ როცა მოწაფეობრივი სული არის ჩვენში ჩვენ შეგვიძლია განვითარდეთ სწორად ცუდ სიტუაციებშიც კი შეიძლება უსიამოვნო ატმოსფეროს გარემოებებში ხვდებოდე მაგრამ შენ ვერაფერს გავნებს. შენი განვითარება გარემოებებზე არ არის დამოკიდებული. შენი განვითარება პირიქით გავლენას ახდენს გარემოებებზე. ზოგი აი მე ისეთი რაღაცები შემკვდა ბევრისგან მესმის ძალიან ერთ პიროვნებას ველაპარაკებოდი ახლა ტელეფონით და მე ვუნა შენ არ იცი ეს სიტუაცია შენ ვერ ხვდები შენ სხვანაირად წარმოგიდგენი თითქოს ბიბლია ვერ აღწევდეს იმ სურათს და ადამიანს რო უნდა რომ თავისი მდგომარეობა რო თვითონ სულიერად ვერ არის სხვას ნაცარი შეაყაროს თვალებში რომ შენ ჩემ გარემოებას ვერ ხვდები არ არსებობს გარემოება რომელსაც ღვთისმოსავი ბუნება ვერ ერევა. მეოთხე მაკაბელთა წიგნი დაიწერა ერთი მიზეზის გამო. მეოთხე მაკაბელთა წიგნის მთავარი აზრი ავტორმა ჩადო და ასე იწყება წიგნი. მინდა დაგემტკიცოთ რომ ღვთისმოსავი გონება ონებათან ბრძანებელია. და ის აღწერს როგორც სასიამოვნო უნებებს, ისე უსიამოვნო უნებებს ტკივილს. და როგორ ერეოდნენ ტკივილს ადამიანები ღვთისმოსავი ბუნებითა და ღვთისმოსავი გონებით. როცა ღვთისმოსავი ბუნება შეიძინე, ღმერთო მაქვს თუ არა ეს? ღვთისმოსავი ადამიანი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ღმერთი უკვე მასში, ღმერთით არის შემოსილი. ღვთიური ბუნება მასში უკვე ერთი ნაბიჯი ღარი, ძმურ სიყვარულსა და სიყვარულს შორის პეტრე მოციქული რო ამბობს. და სიყვარულში დარჩენილი ღმერთი რჩება და ღმერთი რჩება მასში. დასასრულს მინდა სანამ
აი ამ თავარაზრს მორჩები, მინდა რომ გავიგოთ, თვალყური ადევნე რას იძენ და რას კარგავ. არ ღირს ზოგჯერ ნერვების მოშლა, თუნდაც ცხოვრებაში დანაკარგები გქონდეს. ბევრი დანაკარგები. თავარია არ დაკარგო ის, რაც ძალიან ძვირფასია. იცით, როცა იესო ქრისტე ლაპარაკობს უკანასკნელ დღეებში ბევრი მოვა და მეტყვის, უფალო და მე ვეტყვი არ გიცნობდით. უფალს არ შეუძლია თავის თავზე თქვას, მე ჩემ თავს არ ვცნობ. თუ უფალს ვემსგავსებით და მას არ შეუძლია თქვას, რომ მე შენ არ გიცნობ. იმიტომ რომ ჩემში ის არის გამოსახული. პავლე თქვა, მე კი არ ვცხოვრობ, ქრისტე ცხოვრობს ჩემში. და თუ ქრისტეს ბუნება ვითარდება ჩვენში და ქრისტეს ბუნება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იდუმალებაში, სიმშვიდეში, განმარტოებაში, საკუთარ თავს რო ასწავლი, მე უნდა აი ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაო. აი ზოგი მე უნდა ვიმუშაო და სახლი უნდა ვიყიდო. ვიმუშაო და მანქანა უნდა ვიყიდო. ეს კარგია რა თქმა უნდა, იმუშავე. მაგრამ თუ ქრისტე აქ იმიტომ მოვდივართ რომ თქვა მე უნდა ვიმუშაო. რომ ყველაზე თბილი ვიყო ეკლესიაში. კეთილო და ერთგულო მონავ, ბოლო დროს ქრისტეობნევა. კეთილო. ის ზოგი მე ესე მითხრეს, ისე მითხრეს, ბოროტდებიან და სიარულს აზრი აღარ აქვს ეკლესიაში, იმიტომ რომ ბუნება არ ვითარდება სწორად. და ადამიანი კარგავს ყველაფერს, მაგრამ თუ ჩვენ ვიძენთ იმ თავარ რაღაცებს და ვიხდით ფას დაფიქრებისთვის, გაანალიზებისთვის, შრომისთვის, შემდეგ მივდივართ და ვიძენთ აი ამ ყველაფერს და რომ გაიხედავთ როგორ ახარ, ვიცი რომ დღეს საქართველოში არ არის ეს ცხოვრების წესი, რომ ყველას დალხენილი კონდეს რაღაცა, მაგრამ მადლიერება ადამიანს რომ აქვს. მადლობა ღმერთს. სირთულეს რომელსაც გადიხარ, იქაც ბევრი გაკვეთილები აქვს ღმერთს. ისეთ რაღაცებს გასწავლის ღმერთის სირთულეებში და რატომ ხარ ამ სირთულეში, ეკონომიკურში, მე არ ვიცი, სულიერში, ფიზიკურში, მატერიალურში, იქ იმდენი გაკვეთილებია, რომ კარგად ჩამოგაყალიბოს ღმერთვარის ღვთისმოსავი ბუნება მოგცეს ერთ დღეს, სხვები იტყვიან, რომ ეს ძალიან მდიდარი ადამიანია. ივანე ოქროპირზე რო ვლაპარაკობთ, რომ მან დაწერა მრავალი ტომები, რომელიც გვაქვს ჩვენ და ბიბლიოთეკაში შეგიძლიათ რომ ისარგებლოთ ამით. რატო ერქვა ივანეს ოქროპირი? რატო დაერქვეს? იმდენი შრომა საკუთარ თავზე და მიხვდა რომ პირიდან გამოდის ბუნება. ბუნება პირიდან გამოდის. ქრისტემ თქვა რომ გულში პირში შემავალი არ ბილწავს ადამიანს, პირიდან გამომავალი ბილწავს და ბუნება რას გამოიტანს, იმდენად ყველას თავის საუნჯიდან გამოაქვს ბოროტს, ბოროტი კეთილს კეთილი. ივანე ოქროპირს რატო დაარქვეს ივანე ოქროპირი? იმიტომ რომ რო ლაპარაკობს ოქროს პირი აქვს ამ ადამიანს. და წარმოგიდგენიათ რა გავლენას ახდენ და მე ის ადამიანებზე. როგორ იყვნენ ადამიანები აღთვალებულები მისი სიკეთით. იესო ქრისტეზეც როგორ წერია? მივიდნენ ერთხელ ფარისეულებმა და მწიგნობრებმა გაუშვეს, რომ დაეჭირათ ის. მოbrunდნენ უკან ჯარისკაცები და ვერ დაეჭირეთ. და რატო ვერ დაეჭირეთ უთხრეს? ის ისე ლაპარაკობდა. ასე ადამიანებს არ ვლაპარაკიათ არასდროს. სულ მინდა თქვა, რა გავაკეთო ღმერთო მეციგრე ვილაპარაკო. არ გინდა რომ ქრისტიანი ქრისტეს მიემსგავსო. როგორ ლაპარაკობდა? რა ბუნებით, რა სითბოთი ლაპარაკობდა, რა აი კაფეობით ლაპარაკობდა და არაურაზროვნებით, რა სიღრმისეულ თემებზე ლაპარაკობდა. დასაჭერად წავიდნენ, დავალება უნდა შეასრულონ და რო დაინახეს, რომ ის როგორ ლაპარაკობდა, უკან წამოვიდნენ, ვერ დაიჭირეს. აი ეს არის ღვთისმოსავი ბუნება. დიადი შენაძენი. ჩვენ ზოგჯერ ერთი ცუდი სიტყვა აჭინჭყულები. და ჩვენ ისიც არ გვინდა რომ დავინახოთ ეს როა ჩვენში. და მე რატო არ მე ესე უბედური? ჩვენ გვაუბედურებს ჩვენივე დონე და ჩვენივე მდგომარეობა. მაგრამ თუ ჩვენ დონის მდგომარეობას ხელს მოვკიდებთ და მე ბევრი უნდა ვიმუშაო. მე ბევრი უნდა ვიმუშაო ღმერთო. მე ამ ქვეყნიდან რო წავალ, მინდა რომ წავიდე ძალიან მდიდარი. ძალიან მდიდარი. მაგრამ სიმდიდრეს ბიბლია არ თვლის ნივთების გადაადგილებას.
სადრა დადე და რამდენი მიიგროვა. ნივთი შეიძლება დაგჭირდეს რაღაცები და გჭირდება კიდეც და რაღაცებს მოვიხმართ კიდეც. მაგრამ ღმერთში სიმდიდრე ითვლება ბუნება. რომ ქრისტე გამოისახა თუ არ შენში ყველაზე დიდი სიმდიდრე. პავლე მოციქული ამს რომ ეს სიმდიდრეო ჩვენ გვაქვს ჩვენს შინაგან კაცში კოლასელთა პირველი თავის 26-27 მხლებს საიდუმლოსი რომელიც დაფარული იყო საუკუნეებისა და მოდგმებისაგან ახლა გაემხილათო მის წმინდანებს რომლისაცაც ღმერთმა ინება ეცნობებინა რაოდენი დიდების სიმდიდრეა ეს საიდუმლო წარმართებისთვის რა სიმდიდრეზეა ლაპარაკი დიდების სიმდიდრე აქ ნივთებზე არ წერია დიდების სიმდიდრის საიდუმლო რომელიც არის ქრისტე თქვენში დიდების სიმედი ქრისტე ჩემში პავლე მოციქული ეკლესიას ეუბნება თქო რომ გიყურებთ ზოგიერთ თქვენგანზე წარმოდგენა მიყალებდე რომ ზოგიერთ თქვენგანი არ იცნობთ ღმერთს იმიტომ რომ ჩვენ საკუთარ თავს დიდების სიმდიდრიდან კი არ ვცდილობთ რომ წარმოვაჩინოთ და გამოვიტანოთ ის საუნჯე მეორე კორინთელთა მეოთხე თავის მე-7 მოხსწერია ეს საუნჯე თიხის ჭურჭლებში გვაქვსო რა საუნჯეა ქრისტე ჩვენში და ქრისტე ჩემში და მე მასთან ურთიერთობით კიდევ ერთხელ ვიმეორებ შეუძლებელი არის ქრისტესთან მქონდეს მე ურთიერთობა და არ ვთმებოდე არ ისწავლეთ ჩემგანო მე მშვიდი და გულით თავდაბალი ვარ მე არსად არ მინახია რომ ქრისტე აყვედრიდა ვიღაცას წყრომა ქონდა რაღაც შეიძლება მოციქულებისთვის შენიშვნები ქონდა და რაღაცას ასწავლდა მაგ გზით არ უნდა წახვიდე და ესე ვერ განვითარდებით და მან მოძღვრება დაგვიტოვა რომ ყველამ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ რისთვის დოლარები უნდა მოვიგრო დოლარები ლარები უკვე კურსი დავარდა ევროზე უნდა გადავიდე იქნება ფუნტიც მქონდეს და ოქროში უნდა გადავიყვანო ერთი მარიგებდა ეხლა ყველაფერი უკვე ისე მიდის რაღაც და ოქროში გადაიტანეთო თქვენი რაღაცები ჯერ სადა მაქვს ამ ფული ანუ ეს და ოქროში უნდა გადავიტანო თუ რაღაცა ოქროს არ გაუაფათ იცი რას არ გაზდის ფასი მარადისობით აი ამ საიდუმლოს ქრისტე ჩემში ღმერთის სიმდიდრის სიდიადე როცა პიროვნება ამ სიმდიდრით დადის წაღარ რო თქვი ეს სიმდიდრე შენ აი რაღაცა სიამაყის გრძნობას გმატებს მხრებში ქშლის რაღაცნაირად და აი რაც არ უნდა იყოს ასე დიშოვი არ ახარ არ დაეცი იმიტომ რომ შენ ძალიან მდიდარი ხარ სულით იმიტომ რომ ქრისტე ჩვენშია დიდების სიმდიდრე როცა ეს არის დავლინდება ადამიანში ის თვითონ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჯანსაღად ვითარდება სულიერად ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად, მატერიალურადაც დარწმუნებული ვარ მის ცხოვრებაში ქრისტემ თქვა თუ პირველ რიგში ეძებ ღვთის სასუფეველს მე დანარჩენი რაღაცებით შეგემატება შენ მაგრამ თუ ადამიანს ესეთი ცენტრალური რაღაცა დარღვეული აქვს და თავარი რაღაცა მის ცხოვრებაში დაკარგულია ის ვერ დაიჭერს ორიენტირს რატო არის ღვთისმოსაობა და კმაყოფილება ძალიან მნიშვნელოვანი როცა ბუნებით სწორად განვითარდნენ და მადლიერება გეზრდება იმით რაც გაქვს მე მადლობას ვეუბნები ღმერთს თუ კმაყოფილი ხარ მადლიერიც იქნები თუ უკმაყოფილი ხარ კიდევ ვიმეორებ ყველაფერი შეიძლება ადამიანს აი მუდმივ რეჟიმში რაღაცა ურევდეს მე სულიერ და შინაგან სამყაროს ჩვენ რა თქმა უნდა უკეთესი გვინდა მაგრამ მოდით ჯერ კმაყოფილი ვიყოთ იმით რაც გვაქვს არსებობს ესეთი გაგება თუ გინდა გქონდეს ის რაც არ გაქვს და ძალიან გჭირდება გაახელე თვალები ჯერ კმაყოფილი იყავ იმით რაც გაქვს ბედნიერი იყავ მარტო კმაყოფილი არა ბედნიერი იყავ იმით რაც გაქვს შეიძინეს კმაყოფილება მადლობა ღმერთო მადლობა მე ზოგჯერ კიდევ ვიმეორებ ჩემ თავს უფლებას არ ვაძლევ
ტელეფონი მიკრული მაქვს მანქანაში, ხო გეუბნებათ, რატო რომ მოვიყვანე მასკუჩით დავდივართ მეთქი. ეხლა მერსედესით დავდივარ. კიდევ ვიბურტყუნო? ჩემი თავით ცოლ-შვილიანი ვერ წარმომედგინა. 4 შვილი მყავს. და უკვე შვილიშვილიც. და კიდევ ვიწუწუნო, კიდე რაღაცეები მას. იცით, გახსოვთ რომ არ იყო სინათლეები. არ იყო ეს სიმშვიდე, ეხლა აირია ბოლოს ჩვენს ქვეყანაში და მჯერა რომ სიკეთისთვის ირევა. თუ გახსოვთ ადრე წესრიგზე და იმაზე რომ ვილაპარაკე, გახსოვთ ხო? ეს იმიტომ ირევა რომ უკეთესი წესრიგი მოვიდეს და უკეთეს სახელმწიფოში და ღმერთმა უკეთესი რაღაცები მოიტანოს. ჩვენ ვაგრძელებთ ლოცვას და ყველას მოგიწოდებთ რომ ჩართული იყავით ლოცვაში და კავშირში, მაგრამ ყველაფერზე კმაყოფილი ადამიანი მოდის ქუჩაში და კმაყოფილია რომ აი ამინდიც ცივა რა კარგი რო ცივა ცოტა თუ არ დაგიარად იმაში იცით ყინვა რო არ იყოს ფოთლები აღარ ჩამოცვიდება ხეებს იცით და ახალი ფოთოლი არ გაჩნდება ზოგს მე ზაფხული მიყვარს მე კიდევ ვერ ვიტან ზაფხულს მადლიერი და კმაყოფილი უნდა იყო იმით რასაც ღმერთი აკეთებს ღმერთს რომ ჩვენთვის ეყურებინა ერთი კმაყოფილია მეორე უკმაყოფილო და ბოლოს ალბათ არეული უნდა ყოფილიყო სამყარო მადლობა ღმერთს რომ ღმერთი ჩვენ არ გვიყურებს და გვაძლევს ყველაფერს, რაც სიცოცხლესა და ღვთისმოსაობისას გჭირდება. ყველაფერს გვაძლევს. ამიტომ მოდით განვითარდეთ სწორად სულში. და როცა სწორი განვითარებაა, ეს სიმდიდრე შენ შინაგანშია. შენ შეგიძლია მას ეზიარო და გარეთაც გამოიტანო. შეგიძლია მეზობელსაც აზიარო და ვერ ხვდებიან. ერთი პიროვნება მეუბნება, ვერ ხვდებიო შენ, ამ ხელარ თავდასხმები და რაღაცები ქონდაო და როგორ გიჭირავს თავი მაინც იმათ, რომ მე არაფერ თავი არ მიჭირებ, შეიძლება ადამიანი ვარ და ემოციები, მაგრამ ხედავ ზოგიერთ რაღაცას, არ ეშველება და იქ ვერაფერს ვერ შეცვლი, შენ ძალაუნებურად გირჩევნე შეინარჩუნო რაც გაქვს და არ დაკარგო ის ღვთისმოსაობა და კმაყოფილება. მაგრამ როცა ეს ბუნება ვითარდება, მე გარწმუნებთ რომ ადამიანში სისხლის მიმოქცევის წესრიგიც კი თავის ადგილზე დგება. როცა ეს ელემენტარული, ხო უბრალოდ რაღაცა უმნიშვნელო, თითქოს ეს ვიცი, თითქოს ეს წერია, მაგრამ რამდენად ჩემს ცხოვრების პრაქტიკის ხორცშესხმა მოხდა მისი, ის გამოიღებს სამომავლოდ სულ სხვა შედეგებსა და ნაყოფებს ჩემს პირად ცხოვრებაში და ჩემს ირგვლივ სხვა ადამიანების მიმართ კიდევ. ასე რომ დააკვირდი ენას, რომ წუწუნი არ ამოხდეს პირიდან და უკმაყოფილება. ღმერთი ზრუნავს ჩვენზე. ღმერთი გვაძლევს სიკეთეებს. ღმერთი გვიგზავნის მადლზე და მას უნდა რომ ჩვენ უკმაყოფილება და რაღაცა არასწორი ბუნების განვითარება კი არ, კმაყოფილება და მადლიერება. თამდაბლობა და სიმშვიდე. ეს მუდმივი თამდები იყოს. თუმცა ცხოვრება გრძელდება, რაღაცები შეიძლება გაჩნდეს ჩვენ ცხოვრებაში, რაღაცები შეიძლება მიუწვდეთ, რაღაცები შეიძლება ვეზიაროთ, მაგრამ არა რაღაცის დაკარგვის ხარჯზე, რაც მთავარი არის ქრისტიანის ცხოვრებაში და არ უნდა იყოს ქრისტიანისგან ეს ეშმაკის მიერ მოპარული. დასასრულს ვიტყვი იმაზე, რაც წინამსახურებაზე ვილაპარაკე. თუ გინდა რომ ღმერთის მსახური იყო და ჭურჭელი, წინამსახურებაზე რაც ვილაპარაკეთ ჩვენ ერთსულოვნებაზე, ერთობაზე, დაუდექი პასტორს გვერდში, დაუდექი ლიდერებს გვერდში, ვილაპარაკოთ ყველამ ის, რაც ერთ ენას შეეხება, რაც ერთ აზრზე სწორდება, შეუძლებელი არაფერი არ ხდება, უმნიშვნელო რაღაცები შეიძლება დატესტ და თქვა, მოდით აბა, აი ჩვენ ყველამ ერთად გადავწყვიტოთ და შევეცადოთ რომ ეს გავაკეთოთ და ნახავთ რომ ის რთული რაღაცაც მორევადი არის, ადვილად გაიმარჯვებ. თუ ორნი თქვენთაგანი ქრისტემ თქვა, ორნი თუ შეთანხმდება, რა? რაც არ უნდა იყოს, ყველაფერს გააკეთებენო. ყველა ორის ძალა და წარმოვიდგინეთ, აბა თინეიჯერები და ახალგაზრდები შეთანხმდით. ბანაკი უნდა გავაკეთოთ. ეხლა ბანაკზე მიდის საუბარი, რომ საზამთრო ბანაკი უნდა გაკეთოს, ხო? მაგრამ ჯერ ლაპარაკია იქ აქ, მოდი შეთანხმდით, მიდით და თქვით, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის. კი არ ვილაპარაკებ, იმან ვერ დაგეგმა, ის დრო არ მაწყობს. ადამიანებს შეუძლიათ ბოდიში ამ სიტყვას ჩორტები ჩაყარონ და ერთობა აურიონ. მაგრამ თუ ერთობაზე ილაპარაკებ, მოდით ყველა ღონე ვიხმაროთ. შენ ჩემი გაიგე, მე შენსაც გავიგებ. მე ამ დროს არ მაწყობ, მე იმ დროს
ყველას ვერ მოუწყობ ისეთნაირად რომ ისე აწყობდეს მე დეიდაშვილის ბებიის ნათესავის ვიღაც დაბადების დღე მაქვს იქ უნდა წავიდე და ერთობა უნდა დავარღვიო და ყველამ გაითვალისწინეთ რომ ბებია ჩემის მამი და ჩემის პაპი და შვილის ნათესავის დაბადების დღეზე რომ წავალ დამელოდეთ ყველანი და რო არ დამელოდეთ ყველამ გადაიხადოს ფასი რომ ხელმძღვანელები პირები ვინც არიან მე ყველაფერს გავდავიღებ ღმერთი აკვირდება მე მინდა უბრალოდ გითხრათ ღმერთი აკვირდება რა ფასი ხდი ერთობისთვის მე ეკლესიაში მუშაობ შრომობ რომ ლიდერებს შორის სახურებს შორის ყველა ვინც რაღაცას აკეთებს იყოს ერთი ენა და ერთი გული ერთი სული მე ამისთვის ვარ დაყენებული შენც ამისთვის ხარ დაყენებული თუ შენ ღმერთმა მოგიწოდა მოდი პასტორის გვერდით დადექი და ლიდერების გვერდით მოდი ვილაპარაკოთ რომ რასაც დაუმიზნებ ჩვენთვის შეუძლებელი არაფერი არ იქნება უბრალოდ თქვით ამასინათ აი უნიშნელო რაღაცას გეტყვით ნაძვის ხე რაც გვაქვსო მეუბნეოდნენ ისეთი არ არის და რაღაცა ცოტა ის მოდი კი ბატონო ვისა გაქვთ სურვილი რომ ვიყიდოთ ეკლესიის ბიუჯეტში არა გვაქვს თანხა გინდათ რომ ვიყიდოთ? კი, ვის უნდა რომ ვიყიდოთ? მე მინდა ვიყიდოთ არაფრის ფასად. არაფერი არ ღირდეს, ეგრე მინდა ვიყიდოთ. იცოდე რაღაცა კარგს რასაც ყიდულობენ, ვიღაცა იხდის ფასს. და როგორ ვიყიდოთ? ერთსულოვნებით ვიყიდოთ. როგორ ერთსულოვნებით? აი ასე ერთსულოვნებით. ყველა მიიღოს მონაწილეობა ცოტ-ცოტა და კარგი ნაძვი გვექნება. გავაკეთოთ ასე, გავაკეთოთ. ლიდერებო, იყო ასე რომ ვისაუბრეთ, ვისაუბრეთ. ეხლა შეგიძლიათ საოჯახო ჯგუფებშიც უთხრათ რა. მე დარწმუნებული ვარ, ეს ნაძვის ხე ერთმა პიროვნებამ გვათხოვა თანხა. და გაიქცა თვითონვე იბრძოლეს, იშრომეს, იყიდეს, მოაწყეს, ააწყეს და მე ძალიან მიხარია რომ უყურებ ესეთ სილამაზს, მაგრამ ეს ვიღაც მილიონერი კი არა ყავს. ღმერთს არ უნდა რომ ერთი მდიდარი აკეთებდეს ამ საქმეებს. ღმერთს უნდა ყველას ხელი ერთსულოვნებით ყველა პრობლემას აგვარებდეს. რაც დაგვიდგება წინ, ყველა პრობლემას ვძლევ. თუ ორ შეუძლია ქრისტემ თქვა, თუ ორნი შეთანხმდებიან, ყველაფერია შესაძლებელი. 20-ნი რო შეთანხმდებიან, 40-ნი რო შეთანხმდებიან, აი 40-ისთვის მართლა არაფერი არ არის შეუძლებელი. ოღონდ თავარია ის მომდომება, რომ ღმერთო ჩვენ გვინდა და ამას აუცილებლად გავაკეთოთ. მინდა ზოგჯერ ძვირი ყავს, მაგრამ მას ისეთი შედეგები ეხლა რა მე რო არ დავდო და ისაც აქ იმან დადოს რა შენ დიდ ერთსულოვნებას უწყობ ხელს ნამდვილად დიდ რაც გაქვს და რითიც შეგიძლია ხო შეიძლება უბრალოდ თქვა რომ თქვენ ხო ირბინ მე ფული არ მაქვს მაგრამ მე შემიძლია რაღაცა ნამცხვარი გამოგიცხოთ და უბრალოდ ეს მიირთვით და ხო დაღლილებმა რო ირბინე და რომ მორთეთ და მაგრამ მე არაფერში არ მიღებულობ მონაწილეობას კარგ ეკლესიაში უნდა მივიდე სადაც ყველაფერი გაკეთებულია აქ რაც აშენებულია ერთსულოვნებით დაორბოდით დაორბოდით წინ უკან არ თაკილობდით არაფერს არ ვინანებდით არაფერს და ღმერთმა თქვა რა კი ეს ხალხი ერთი ხალხია და ერთი ენა აქვს სხვები მოდიან და გვეუბნებიან ხოლმე რომ აი სხვა ქვეყნებშიც კი არ არის ესეთი დონე. რა მოიტანა, ვინ მოიტანა ეს? ღმერთმა. სამი რამ დაიმახსოვრა ცხოვრებაში. ღმერთისთვის შეუძლებელი არაფერია. მორწმუნისთვის შეუძლებელი და ერთსულოვნებისთვის არაფერია შეუძლებელი. მოდით შეკარით ერთსულოვნება სადაც არ იქნებით. ოჯახი თუ ერთსულოვანი იქნება, დიდ რაღაცებს მიაღწევს. გუნდი, ჯგუფი, მე არ ვიცი, კავშირი თუ ერთსულოვნებაში მოდის შეუძლებელს ღმერთის შესაძლებელს ხდის და ღმერთი ერთვება აი ამ ყველაფერში გავებში წერია და ეკლესიასთან სიქში სოლომონ ბრძენი ამბობს რომ ორმა გძაფზე არის ლაპარაკი და სამმა გძაფზე თუ ორნი დაწვებიანო გათმებიან ძნელად თუ გაწყდება სამმაგი ძაფიო და რატო სამმაგი კაცო მესამე არ უნდა იყოს ქორწინებაზეა იქ ლაპარაკი მესამე არ უნდა იყოს იქ წესით, ხო? მაგრამ მესამე ღმერთია ერთსულოვნებაში. ერთსულოვნების მესამე ძაფი, სულ ყველა ფიქრობდა, ღმერთო, როცა ლაპარაკია თუ ორნი დაწვებიერი ხო? მესამე ოჯახში არ ერევა, ოჯახი არის ორი პიროვნების ერთობა. მესამე შიგნით არ არის, მაგრამ ძნელად თუ გაწყდება სამმაგი ძაფი. ვინ არის მესამე? შიგნით რო არის ჩართული. ერთსულოვნებას რო კრავს ღმერთი. ამიტომ მოდით რასაც ვკიდებთ ხელს ენას დააკვირდე პიროვნება შემოდის ერთსულოვნებაში თუ არა და თუ
პიროვნება მუშაობს თავის თავზე და ამბობს რომ მე ყველაფერს გავაკეთებ. ყველა ღონეს ვიხმარ. თუ პასტორმა თქვა, თუ ეკლესიამ გადაწყვიტა, თუ ჩვენ ამას ვირჩევთ, მე ჩავერთვები დრტვინვისა და წუწულის გარეშე და ვიქნები ერთ სლოვნებაში და აუცილებლად ნახავთ ნაყოფს, შედეგს იმისას, რასაც ღმერთი აღთქმით გვირდება. და მოდით ყველანი წამოვდგეთ, ლოცულობ და უფალს თხოვთ რომ ღმერთო, იყავი შემწე ჩვენი